ბათუმმა საქართველოს 9 წლამდე ასაკის მოსწავლეთა საჭადრაკო ჩემპიონატს უმასპინძლა. სპორტის დამსახურებული მოღვაწის გიორგი ქიტესაშვილის განცხადებით, გურჯაანის სპორტული გაერთიანების სახელით მოასპარეზე სარა სალთხუციშვილმა უმაღლეს დონეზე ჩაატარა ტურნირი და მეორე, მესამე ადგილები გაიყო, რამაც შესაძლებლობა მისცა მონაწილეობა მიიღოს მაისის ბოლოს რუმინეთის ქალაქ მამაიაში გასამართ ევროპის ჩემპიონატში. ეს იყო საქართველოს ფინალი უკვე, ძალიან ძლიერმა შემადგენლობამ მოიყვანა თვალი, იმიტომ რომ იქიდან გასული უკვე ევროპაზე და მსოფლიოზე გადის და ყველა მოჭადრაკე თუ კი ვინმე არსებობდა საქართველოში, ყველა იქ იყო, ძალიან ძლიერი შემადგენლობით იყო. ჩვენ შედეგები დავდეთ ყველა ასაკში, გარკვეული შედეგები. განსაკუთრებით მინდა აღვნიშნო სარა სალთხუციშვილის შედეგი, რომელმაც ძალიან დიდ ბრძოლაში მეორე, მესამე ადგილი გაიყო და მოიპოვა უფლება ითამაშოს ევროპის პირველობაზე რუმინეთში 29 მაისს ჩატარდება ქალაქ მამაიაში. იმედია რომ წარმატება იქაც ექნება, მან უკვე ითამაშა ევროპის მსოფლიო პირველობაზე ათეულშიაც კი გავიდა და იმედია რომ თანდათან გაძლიერდება.